და რა ხდება გუდაურში ტრაგედიის ადგილას, სადაც ორი დღის წინ სამაშველო ოპერაციის დროს ვერტმფრენი ჩამოვარდა და 8 ადამიანი გარდაიცვალა. სალომე ჩადუნელი იმყოფება ახლა ტერიტორიაზე და ის შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. გისმენთ სალომე. ტრაგედიის ადგილზე საგამოძიებო მოქმედებები დღეს უკვე სრულად არის დასრულებული, ასევე გუშინდელისგან განსხვავებით გახსნილი არის გზა ორ მხრივად ადგილზე და ასევე არ პატრულირებს არც პოლიცია ადგილზე, თუმცა რო ფაქტია, რომ კვალი ძალიან დიდი ხნის განმავლობაში დაეტყობა ტრაგედიისა ადგილს, სადაც ჩვენ ახლა ვიმყოფებით, აქ დილიდან მოდიან არამხოლოდ ადგილობრივები, არამედ ტურისტებიც, მათ აქვთ ინფორმაცია მოხდარ ტრაგედიასთან დაკავშირებით და ამენ კითხვებზე კი პასუხი უნდა გასცეს გამოძიებამ, რომელიც უკვე დაწყებულია. ადგილზე ორი დღის განმავლობაში მიმდინარეობდა საგამოძიებო მოქმედებები, ასევე ექსპერტიზა, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, რადგან დასრულებულია უკვე სრულად საგამოძიებო მოქმედებები, წესით უნდა იყოს ამოღებული ეგრეთ წოდებული შავი ყუთიც, რომელიც ინახავს ვერტფრენის შესახებ და ასევე ტრაგედიის შესახებ ინფორმაციას და სავარაუდოდ ეს იქნება მთავარი მტკიცებულება საგამოძიებო უწყებისთვის. გამოძიების ფარგლებში შეგახსენებთ, რომ გამოძიება დაწყებული არის საჰაერო ტრანსპორტის ექსპლუატაციის წესების დარღვევის მუხლით და ამ გამოძიების ფარგლებში დაიკითხა ჯერჯერობით მხოლოდ და მხოლოდ ტურისტის ცოლი, იმ ტურისტისა, რომლის საშუალებით მიდიოდა ვერტმფრენი გუდაურში ადგილზე. ის არის ერთ-ერთი თვითმხილველი მომხდარი ტრაგედიისა, რადგან პარაპლანით სანამ მისი მეუღლე გაფრინდებოდა, ასევე ისარგებლა მისმა შვილმაც, როგორც მან გამოკითხვის შემდგომ განაცხადა. როგორც თქვენთვის არის ცნობილი, ასევე იმ პირველივე დღეს, როცა მოხდა ტრაგედია, აიკრძალა პარაპლანით ფრენაც, სადანარჩენ კითხვას, თუ რა მოხდა ტრაგედიის, რა გახდა ტრაგედიის მიზეზი, რასაც ემსხვერპლა 9 პირის სიცოცხლე საბოლოო ჯამში. ვერტფრენზე იმყოფებოდა 8 პირი, მათგან 4 მფრინავი, 2 ექიმი და 2 მაშველი, ხოლო ტურისტი, რომელიც საშუალებით მიდიოდნენ და ეკიპაჟის წევრები, არის ასევე გარდაცვლილი. გამოძიება მიმდინარეობს და მთავარი კითხვები სწორედ ახლა გამოძებამ უნდა გასცეს პასუხი ამ მთავარ კითხვებს, რომელიც ტრაგედიამ წარმოშვა გუდაურში ადგილზე.